ვამბობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ კონტექსტზე, როდესაც საუბრობთ, ყველაფერს უკავშირებთ საქართველოს, იმიტომ რომ აი ამ სოფლიო, ასე ვთქვათ, დეკორაციებს ვალაგებთ, რომ მე ჩვენი განსაკუთრებული კონტექსტი როგორც შეარგო, ხო? დიახ, ჩვენ რომ განსაკუთრებული ინტერესის სფერო ხო საქართველოა და რა თქმა უნდა, რატომ ჩინეთი? იმიტომ რომ რატომ დავიწყეთ ჩინეთიდან? იმიტომ რომ ერთადერთი რაც შეიძლება დღეს ამყარებდებს იმედ ივანიშვილის მთავრობა, იმიტომ რომ როდესაც ხო დასავლეთს ფაქტიურად გამოუცხადეს უკვე დემარში, ხო? შეუქცევადი დემარში ევროკავშირიდან არაფერს აღარ იღებენ, არ გვინდა რომ მივიღოთ არაფერი არ გვჭირდება ევროკავშირისგან, არ გვჭირდება ამერიკასგან არანაირი სახელმწიფო დაფინანსების მიღება, დახმარება, არაფერი ყველაფერზე ვარს ამბობ, რითი უნდა ანაზღაურდეს ხო ეს ყველაფერი, რითი უნდა ჩაანაცვლეს. თუ შევხედავთ ჩვენ ვიცით რომ ამ ბოლო 12 წლის განმავლობაში ეს კარგად და თანამიმდევრულად ხორციელდებოდა და გავიხსენოთ ვინ იყო პირველი ენერგეტიკის მინისტრი და ვინ ხო და აი ესე იგი ესეთი კარიერული ენერგეტიკოსი იყო პროფესიონალი ხო პროფესიონალი ენერგეტიკოსი ხო არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი სწორედ ამ განსაკუთრებული გამოკვეთილი პიროვნებები ვინც არიან აი ამ ოცნების შეიძლება ითქვას ყოველგვარი უხერხულობის გარშემო მავნებლები განსაკუთრებით რომლებიც სერიოზულად დავნეს საქართველოს როგორც შიგნით ასევე საერთაშორისო ასპარეზზე ნუ კალაძე ამაში ერთ-ერთი გამორჩეული მავნებელია და სხვათა შორის მე რო ვიღაცამ არ დამწამოს რომ ეს ადამიანი ლაპარაკობს რაღაც ისეთი მკვეთრი სიტყვებით გავიხსენებ ეგრე სხვათა შორის ბატონი ვაჟა ბერიძე ჩემი ფავორიტი ჟურნალისტია რადიო თავისუფლებაში ძალიან საინტერესო ინტერვიუებს იწერს ეს ადამიანი ძალიან საინტერესო და ადამიანებთან რამდენიმე დღის წინ ნახე მისი ინტერვიუ და სხვათა შორის აუცილებლად კედელზეც გავაზიარებ შემდეგ ვისი დაინტერესებულია ცნობილ ბრიტანული ჟურნალისტთან ტიმ როგანთან და როგანმა პირდაპირ ავაზაკების ბანდა უწოდა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. ასე რომ თუ ვინმეს ამ პრეტენზია ჩემთან ექნება, შეუძლია მიმართოს დიდ ბრიტანეთშიც აი ასეთი მედიაში ზუსტად აი ეს ასეთი ეპიტეტებით მოიხსენებენ ოცნებას და სრულიად აღარ ლაპარაკობდი, აღარ ვახსენებ კონგრესმენ უილსონს, რომელიც უკვე შერაცხეს, ხო? კი ბატონო. მაგრამ ეხა ზუსტად იმიტომ რომ აი ეს ბანდა სხვა ნელ-ნელა რასაც ახორციელებდა 12 წლის განმავლობაში გულუბრყვილო ან საქმეში ჩაუხედავი პოლიტიკოსების და პოლიტიკანების მეშვეობით რომლებიც ნელ-ნელა ჩამოსცილდნენ და ეხა მე მგონი ჩვენზე უფრო ესეთი მკვეთრი ისინი არიან ანტიოცნებისტები იყვნენ ძალიან კარგია მაგრამ თავისუფლად ვერ ხდებოდა რომ ეს თანდათან ხდებოდა რუსეთის ეკონომიკაზე ჩამოკიდება ხო საქართველოს ენერგეტიკიდან დავიწყოთ ხო რომ მაშინ როდესაც ჩვენ 2012-ში ჩაიბარა ფაქტიურად რუსეთზე ჩვენ ომის შემდეგ პრაქტიკულად არანაირი დამოკიდებულება არ ქონდა ხო რუსეთის ენერგეტიკაზე ჩახსნილი ვიყავი და მივდიოდით მაქსიმალურად და ნორმალური მთავრობა და ნორმალური ხელმძღვანელობა გააკეთებდა იმას რომ გაითვლიდა კიდევ საიდან მოდის ეს რისკები და ვიცით ერთადერთი სარისკო ვინც ყავს აქ სამეზობლოში რომ გაგრძელებულიყო ეს ტენდენცია და საქართველოს თავისი ეკონომიკური ენერგეტიკული და ყველა სახის დამოკიდებულება ქონდა რომ ვერავის ვერ შეძლებოდა დაშანტაჟება ჩვენი გავანებოთ თავი ომს აი როდესაც მეოცნება ავრცელებს თავის სიცრუეს რომ აი ჩვენ მშვიდობა დაიცვა ბიძინა ივანიშვილმა. მშვიდობა კი არ დაიცვა ბიძინა ივანიშვილმა ისეთი მოწყვლადი გახადა საქართველო, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ეს სამხედრო თვალსაზრისით, საერთოდ არაფერი არ გაუკეთებია, რაც იყო საერთოდ გაანადგურა ყველაფერი, რომ ფაქტურად იგივე რუსეთისთვის რო ერთი წკიპუტის სასარტყმელი რო გახდეს, აი ამითაც შესაძლებელი იქნება საქართველოს კრიტიკულ სიტუაციაში ჩაყენება. ეს გააკეთა ივანიშვილმა. ახლა რომ იმჟელთ ამაზე იტყვიან რომ აი ხო ეს ეხლა არის უკვე მივედით ამ სიტუაციას და ამას აკეთებდა წლების განმავლობაში.
და ეს არის სწორედ და ამაზე იყო ეს დოქტრინა აგებული და ძალიან მიჭირს ამ ყველაფრის დავიწყება და არც არის ამ საჭირო ამის დავიწყება. არაერთხელ უნდა გავიმეორე, თუნდაც საქართველოს ხო საქართველოს დაიწყო ომი, ვინ იყო ამ საქართველოს დაიწყო ომის ერთ-ერთი შემოქმედა ის დღეს ის ადამიანი რატო არის იცი აუცილებლად დღეს ის ადამიანები ამტკიცებენ რომ არიან ძალიან ძლიერი პოლიტიკოსები და სურთ რომ პოლიტიკურ სიტუაციას და პოლიტიკურ მოძრაობას დღეს რაც ხდება ხო ჩაუდგნენ სათავეში. ძლიერი კი არა, ამას არ ამბობენ, მაგრამ გულისხმობს შეუმცდარი. აბსოლუტურად პოლიტიკური ბეცები დავარქვათ. ეხლა როდესაც ისეთი პოლიტიკური ბეცები როგორც არიან ქალბატონი ხიდაშელი, მისი მეუღლე უსუფაშვილი, იგივე ხო ეს ხო ეხლა ავანგარდში დგანან, ხო? გავაგრძელოთ თუ გინდა დანარჩენები იქეთ ქალბატონი საკმაოდ დიდი სია, გძელი სია. ხო. ძალიან ბევრი სია, გავანებოთ თავი ამის დეტალურად ჩამოსვლას, მაგრამ ეს ადამიანები დღეს კიდევ რაღაც თავთავის სულტრო ავანგარდში იყვნენ, ამიტომ ცოტა ჯობს რომ ცოტა მორიდებით ისაუბრონ ამ ადამიანებმა, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური გამჭრიახობა საკმაოდ სერიოზული ეჭვის ქვეშ დგას, იმიტომ რომ რაც გააკეთეს დღეს რა სიტუაციაში ჩვენ მათ მენებურად ამერიკულად კრედიტ ისტორია გაგუჭებულია. ძალიან ცუდი კრედიტ ისტორია აქვს და ზუსტად ისევე როგორც ამერიკულ სასამართლოში ხდება ხომ თუ კი რომ მოწმეს ხომ თან განსაკუთრებით კრიტიკული მოწმე ვინც არის ხო კრიტიკულ მოწმეს ვერ შემოიყვა ძალიან ადვილად შეიძლება კრიტიკული მოწმის გაბათილება თუ მოუძებნეს რომ ამ მოწმეს რამე ტყვილი აქვს ნათქვამი სიწრუე აქვს ნათქვამი და შემდეგში რას აკეთებს პროკურორი ამბობს რომ მაშინ ამბობდით სიმართლეს თუ ახლა ამბობთ სიმართლეს თუ ერთხელ იცრუეთ რატო უნდა დავიჭერეთ რომ ახლა არ შეიძლება იცრუოთ ამაზე აგებული საფუძვლიან ეჭვს მეტი არაფერი მოკლედ ერთი ეს ხო თქვი დამთავრე აზრი. არა, უბრალოდ ეს ყველაფერი, იმიტომ, აი ხა საიდან ვინც გვისმენს მენელი ვარ დაიბნეს, რატო ხდება, რატო საუბრობთ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ დღეს, როდესაც საქართველოს ეკონომიკა ჩამოკიდებულია რაზე? ორ ქვეყანას, რუსეთზე და ჩინეთზე. და ამიტომ ჩვენ ვხედავთ რომ რუსეთის ეკონომიკური მდგომარეობა როგორია და უკვე იბეჭდება, უკვე ჟურნალ ეკონომისტში რომელიც აქამდე საკმაოდ მაინც მეტნაკლებად ისინი ყოველთვის ობიექტურად აფასებენ, მაგრამ აფასებდნენ და არ გაემწოვებინათ სურათი. არ გაემწოვებინათ, ხო და თუ გახსოვთ ჩვენ წინა საუბრებში ვისაუბრეთ, როდესაც აი ბოლო დარტყმა იყო ის რომ საბოლოო სანქციები რო დაედო რუსეთის ბანკებს, გაზპრომ ბანკს რო დაედო და უკვე რომ მთლიანად აეგრძალათ რუსულ ბანკებს საერთაშორისო ფინანსური ოპერაციების განხორციელება, ამის შემდეგ უკვე სერიოზული პრობლემა შეექმნა რუსეთს და უკვე დაქანდა, ასე დაეშვა უკვე თელის ისრაფით ყოველგვარი იმის გარეშე არანაირი ის აღარ აქვს შემაკავებელი ფაქტორი აღარ არსებობს უკვე მიდის რუსეთის ეკონომიკა და ეს ყველაფერი რა ფონზე აი შეგვახსენე ჩინეთზე და რუსეთზე დაკიდება გამოკიდება ეკონომიკის მათ შორის იმ ფონზე, როდესაც არსებობს მეგობარი აქტი, რომელიც გთავაზობს გამოსავალს, ფაქტიურად გეუბნება, რომ გაგიხსნი ვაჭრობას, გაგიხსნი უვიზო მიმოსვლას, ძალიან დიდ ბენეფიტებს კვირდება, ანუ გამოსავალს გეუბნება იმ შემთხვევაში, თუ ჩინეთი და რუსეთი შეგიწყვიტავს, ასე ვთქვათ, ამ დოტაციას, როგორ იცხოვრებ და მაინც ესე იგი ზედმიწევნით უარია ამაზე ყველაფერს. ხო და აი ეს არის სწორედ იმ ჩვენ თანამემამულეებს, რომლებიც დღეს მანქანებიდან ირონიული იმეილით უცგერიან რუსთაველზე მომიტინგე ადამიანებს, ან ჯარში ჩამდგარ ადამიანებს, რომლებიც გულწრფელად განიცდიან და რომლებიც აცნობიერებენ რა ქაოსში და რა სერიოზულ პრობლემებში შეიძლება ქვეყანა ჩაეფლოს, სწორედ აი ამ ადამიანებს ვცდილობთ რომ ამ ადამიანებს აუხსნათ და უთხრათ რომ რა მოხდება. იმიტომ რომ აი თუ რუსეთის ეკონომიკა საერთოდ ჩაეფლო და ძალიან ცუდ სიტუაციაში ამას დაემატება ახლა ჩინეთის ეკონომიკაში სერიოზული პრობლემები შექმნა და პლუს ამას ეს სუფთად ეკონომიკური თვალსაზრისით შევხედოთ. ნუ იქ რა შეიძლება იკამათონ რომ აი ეს მხელა ეკონომიკებია რომ საქართველოს წილი ძალიან მცირე ამასთან შედარებით, მაგრამ მაგაზე ჩვენი ილუსტრაცია, საპასუხო ილუსტრაცია აფხაზეთის მომენტი, რომელიც ახლა არის.
აფხაზეთი საერთოდ რა არის ერთი ბიუჯეტისთვის რუსეთისთვის მაგრამ ხო ხედავთ როგორ სერიოზული პრობლემა შეექმნა რუსეთს და ეხლა საქართველოს არც ისე პატარა კია პატარა მაგრამ არც ისე პატარა მით უმეტეს დღევანდელი საქართველოს მოსახლეობა მიჩვეულია საკმარისად ევროპული სტანდარტებით ცხოვრებას ასე რომ არ იქნება ადვილი მით უმეტეს რომ ეხლა ენერგეტიკასთან დაკავშირებით ზამთარია კიდე ნავთობპროდუქტებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ არავინ არ იცის რა სიტუაცია შეიქმნება დაუმატოთ ამას ჩინეთის ამბები იმიტომ რომ ჩინეთს შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნას ამერიკასთან დაიძაბოს სიტუაცია და უკვე ხედავთ იმიტომ განვიხილეს პირველი წარმოგიდგენიათ რამხელა გამოწვევა ფაქტიურად ხელთათმანი ესროლა ტრამპს სახეში სი ძინპინგმა ხო იცი ძალიან კარგად რომ მე ორ კვირაში ვაშინგტონში უნდა ჩავიდეს და იქ ინაუგურაციაზე შეხვდეს ტრამპს და ამ დროს მისი ჰაკერები უტევენ ამერიკის მთავარ ისე მგონია რომ შეიძლება სი ძინპინის გარეშე მოხდეს და მისი ასე თქვა არა ნუ ეს არა ასეთი გულუბრყვილ და ჰარიფი რუტყვიან ჩვენებურად თუ რა კარგი ახლა მინდა შენ ახსენე ორბანი აი რა შემდგომარეობს ორბანის ფლირტი ჩინეთთან და თანაც რა მინდა იცი რომ სანამ მიტყვი ახლა ერთი დავამატო ესეთი რაღაც აი ეს ორბანის სიტუაცია სხვა ლიდერების არის ძალიან კარგი მაგალითი იგივე ბიძინა ივანიშვილის ბაშარ ასადის სიტუაცია რომელიც მოსკოვში კარგი მაგალითი ბიძინა ივანიშვილისთვის და რა მესიჯებია მისთვის ეს ყველაფერი სწორედ ამიტომ შემოვიტანე ორბანი თორნიკე, იმიტომ რომ ორბანი ფაქტიურად შეიძლება ითქვას თარგად გამოიყენა, ალბათ და იყენებს ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ცდილობს რომ აი ორბანი არის სწორედ ის პიროვნება, რომელმაც შემოიტანა ჩინეთი. ფეხი შემოადგმევინა ევროკავშირს. ვითომ წარმატებით ახერხებს აი ამ თამაშს ბალანსირებას. ხო, ვითომ იქ დივერსიფიკა და სერიოზულ პოლიტიკურ თამაშებს მიყვა და სერიოზულ ჟონგლიორობას და ევროპაში ჩინური ინვესტიციების 25%. წარმოგიდგენიათ, მეოთხედი ევროპაში ჩინური ინვესტიციების მეოთხედი არის უნგრეთში. უნგრეთში აქ შეტანი. ვიცით რომ იქ უნგრეთში თავისი ჩინური ამ ელექტრომობილების ქარხნის წარმოებას გეგმავს იქ რომ აწყოს ჩინეთი ეს იმიტომ აკეთებს რომ ევროკავშირი საკმაოდ მაღალ ტარიფებს უწესებს ჩინურ ელექტრომობილებს და თუ კი ის ევროკავშირის იქნება აგებული ხო აი ამითი და აი ესეთ თამაშებს ახორციელებს ახლა ორბანი პარალელურად ცდილობს რომ აი ეს ვინაიდან ევროკავშირმა უარი უთხრა მისი ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებას სწორედ იმის გამო რომ რუსეთთან არის ჩახუტებული და არაერთი პრობლემა შეუქმნა ევროკავშირს და ყველანაირად ინტრიგნობს ჩვენ ვიცით იქ მაქსიმალურად ყველაფერში ხელს უშლის ევროკავშირს და არაერთხელ გაფრთხილებული იქნა ორბანი იმასთან დაკავშირებით რომ აი ეს პრობლემები რასაც ის უქმნის ევროკავშირს ამას თავისი შედეგები ექნება და აქვს კიდევაც ჩვენ ვიცით რომ დაახლოებით 5 მილიარდამდე დოლარი ევრო რომელიც უნდა წასულიყო სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად უნგრეთში ევროკავშირმა ამაზე უარი უთხრა. ხო და სადღაციდან ხო უნდა შეავსოს სადღაციდან. აი ზუსტად ეს პარალელი ეხლა ჩვენ ხო ხედავთ ზუსტად ამიტომ მოვიტანე საქართველოსთან პარალელი რომ აი ის რაც ევროკავშირს და ამერიკას საქართველოში უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტიც ჰქონდათ, ხო, იგი ხიდების შენებლობა იყო, თუ საავტომობილების შენებლობა იყო, თუ თუნდაც დაფინანსება იყო, სხვადასხვა სამედიცინო პროექტის დაფინანსება იყო და ასე შემდეგ. უამრავი საგანმანათლებლო პროექტების, იგივე მყავს მეგობრები განათლების სამინისტროში, სადაც მილიონობით ევრო, 10 მილიონობით ევროს პროექტები შემოდიოდა და ამას ხო ეს ხელფასების სახით ხო ნაწილდებოდა რა ხალხზე და ეს იყო სერიოზული შემოსავალი ქვეყნისათვის და აი ეს რო აღარ განხორციელდება და აქედან ეს ფული რო არ წამოვა იგივე ამერიკამ შეწყვიტა ხო ვიცით ეხლა ნახეთ ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ფულის შეადება დახმარება და ასე შემდეგ და ეს რო შეწყდება ხომ სადღაციდან ხო უნდა მოიტანონ ის გასაგები ის ხო ასეულობით მილიონობით დოლარზე და ევროზეა საუბარი რომელიც ესე უბრალოდ ვერ დაიკარგება რა და აი ზუსტად რა და ამიტომ არის ძალიან გავს სიტუაცია, გავს იგივე, რასაც
ორბანს აქვს ეს სიტუაცია ზუსტად, იმიტომ რომ მან თავისი აი მე სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრთან ერთად ზუსტად ახორციელებს იგივე ხო აი ფიცოსთან ერთად იმ ინტრიგნობას მოკლედ ასე ვთქვათ ევროკავშირში რომ მაქსიმალურად ცდილობს ხელი შეუშალოს ნორმალურ ფუნქციონირებას ამ კავშირის და აი ეს პროექტები და ეს როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მიებმება ამერიკის სიტუაციას და ოციანურის მომავალს იმიტომ რომ თუ დღეს ორბანს ყოველ შემთხვევაში ორბანი ფიქრობს რომ ტრამპთან ყველაფერი გადასარევადაა გაწყობილი სიტუაცია იმიტომ რომ ტრამპს წინასაარჩევნო პერიოდში აქებდა იქ ჩავიდა ფლორიდაში რამდენჯერმე დაელაპარაკა თითი რამბები მიუძღვნა ასე შემდეგ მაგრამ იცით ერთი რამ რომ ტრამპს ჯერ არ მიუღია სრული სადაზვერვო ინფორმაცია მის შესახებ და დარწმუნებული არის დაიჯესტები ჯერ არ წაუკითხავს და ეს ამას მიიღებს როგორც კი პრეზიდენტის კაბინეტში შეაბიჯებს იქნება ის რომ ორბანი წარმოადგენს ჩინური ღერძის ასე ვთქვათ მთავარ გამტარებელს ევროკავშირში აი რამდენ ხო და აი როდესაც მოდი ხაზი გავუშვათ ზურა რომ სვენელმა ზუსტად გაიგოს ახლა ისეთი ფრაზა თქვა ზურამ ძალიან მნიშვნელოვანი ჩინური ღერძის ჩინური ინტერესების მთავარ გამტარებელს ევროპაში და ეს არის პირდაპირ რაც ტრამპის მიზნებს ეწევა ამერიკის ინტერესებზე პირდაპირ ესე იგი ის არის რა ტრამპის დოქტრინის ხო ეს არის ზუსტად რატო ავაგე ალბათ იქით რატო ავაგე ასე აი ნახეთ იწევს ჩინეთი იწევს არა მეგობრულად ისე რომ ეხლა ყველაფერი დაწყნარებული იყო დამშვიდებული იყო დაუშვა და რო ყოფილიყო აი 7 პერიოდი ყოფილიყო და ეს ძინპინი მის შეხვედროდა იქ ტრამპს და ვითომ რაღაცის მოგვარებას აკეთებენ ჩინეთმა ფაქტიურად ხელთათმანი ესროლა და გამოიწვია მე არ ვიცი შეიძლება მეშლება მაგრამ უყურე შენაც ათქვი მაქედან გამომდინარე ცხადია რომ ეს არის რაღაცა პრელუდია თამაშები უკვე აი წინასწარ ჩინეთმა ეს ტაქტიკა აიღო არა და ჩინეთისთვის დამახასიათებელია პირიქით სწორედ რაღაცა რბილად ღიმილით შვიდობ და რადგან ეს გააკეთა მე ჩემთვის ეს ნიშნავს მის სისუსტეს და არასიძლიერეს კი რა თქმა უნდა ეს შეშიფრება რა თქმა უნდა იმიტომ რომ კრიტიკულს ძალიან აღელდნენ დარწმუნებული ვარ რომ არც ჩინეთი და არც რუსეთი არ ელოდნენ, იმიტომ იყო ისინი არ ელოდნენ ტრამპის გაპრეზიდენტებას.